ჩვენ გამოვიჩვიეთ რეფორმებს და სიახლეებს ამ სფეროში და ეს გახდა საქართველოს გარკვეული სავიზიტო ბარათი. რეალურად ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ემსახურება ჩვენი მოსახლეობისთვის პირობების გაუმჯობესებას. 10 წლის წინ ჩვენ დავიწყეთ იმ საზოგადოებით, სადაც ნებისმიერი საბუთის, ნებისმიერი დოკუმენტის, ნებისმიერი ცნობის ასაღებად საჭირო იყო თვეების განმავლობაში სიარული სხვადასხვა საჯარო უწყებებში, საჯირო იყო ძალიან ბევრი ჩინოვნიკისთვის თხოვნა და ხვეწნა და ბოლოს და ბოლოს საჯირო იყო ფთამის გადახდა, ვინაიდან ისე არაფერი არ კეთდებოდა. აი 10 წლის წინანდელი რეალობიდან დღეს მოვედით ახალ რეალობაში, სადაც ყველაფერი კეთდება წამების განმავლობაში და სადაც არანაირი საუბარი არ არის ადამიანის გაწვალებაზე ან მიუმეტეს ფთამის მოთხოვნაზე. ეს ყველაფერი მართლაც ემსახურება ჩვენ საზოგადოებას, ჩვენ ხალხს და მე იმედი მაქვს, რომ ეს სიახლე, რომელიც დღეს იქნა დანერგილი, აქტიურად იქნება გამოყენებული და ეს ბევრად უფრო გაუადვილებს როგორც რიგით ადამიანებს, ასევე ბიზნესის და სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლებს მათი ყოველდღიურ საქმიანობას და მათ ყოველდღიურ მუშაობას.